გაატაროთ ბუთი მუხლიდან. რომელიც ყველაზე საინტერესო მომენტად ითვლება, შევით უშუალოდ მოთამაშეთან. ბუხარში დაიჭირეს ჩვენებმა და ამხელი აუჩია. აი აუტი გაკეთდა, პირველი აუტი. პოზიციაზე. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეს შეხვედრებს, ვინაიდან საზოგადოება უკეთ გაეცნობა იმას, თუ როგორ მუშაობს ქართველი მეომრების მხარდაჭერის პროგრამა და რა თქმა უნდა თვითონ პირადი შემადგენლობისათვის, ვინაიდან ბრძოლის ველზეც ჩვენ ფაქტობრივად ერთად გვიხდება სხვადასხვა მისიებში მონაწილეობა და აქაც სპორტულ ღონისძიებაში ჩვენ ერთად ვარ და ერთად ვაკეთებთ იმ საქმეს, რომელიც ჩვენ დაჭრილებს და დაღუპული მეომრების ხოვნას ეძღვნება. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო პირველ რიგში იმ ადამიანს, რომელიც დღევანდელი ეს ღონისძიება დაგეგმა, რომელიც გამართა საქართველოს ბეისბოლის ნაკრებსა და ამერიკული საზღვაო ქვეითებს შორის ეს მატჩი, ამ ხანაგური მატჩი, რომელიც მოგვეძღვნა ქართველ დაშავებულ მებრძოლებს. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ადაპტაციისთვის, სულიერი განწყობისთვის და მომავალში აი კეთილგანწყობისთვის, რომ უფრო მოტივირებული იყოს სამხედრო მოსამსახურე. ბოლო 25 წლის განმავლობაში საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს ერთმანეთთან განსაკუთრებული მეგობრული ურთიერთობა აქვთ, მათ შორის საბრძოლო ოპერაციებშიც. მოხარული ვარ დღეს, რომ აქ ვიმყოფებით. დღევანდელი თამაშიც სწორედ მისიებში დაშავებულ ქართულ ჯარისკაცებსა და დაღუპულ სამხედროებს მიუძღვენით. ჩვენთვის ძალიან კარგი შესაძლებლობაა მსგავსი ღონისძიებები, რათა კიდევ ერთხელ ვცეთ პატივი დაშავებულ სამხედროებს და პატივი მივაგოთ მისიებში დაღუპულ მშვიდობის ყოფელებს. ასევე მსურს დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს თავდაცვის სამინისტროსა და ბეისბოლის და სოფტბოლის ფედერაციას სპორტული ღონისძიებების ორგანიზებისთვის. ეს ეროვნული ნაკრებისთვის და ახალგაზრდული ნაკრებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, ყოველწლიური ტრადიციული ღონისძიება. ამ ჩვენს გმირებს, დაშავებულ ბიჭებს მხარდაჭერა ჭირდებათ ნამდვილად და ჩვენთვის ძალიან დიდი პრაქტიკა ევროპის ჩემპიონატზე გამგზავრების წინ.